საღამოშვიდობის ფერუყურებს გადაცემა დიალოგს მე შოთიკო სადაღაშვილი ვარ. ქრისტიანული სამყაროს ნაწილი დღეს შობის დღესასწაულზე იმობს. წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაულის აღნიშვნა 24 დეკემბერს ღამით საშობაო წირვით იწყება. შობის დღესასწაულს აღნიშნავენ საქართველოშიც და მათ შორის გორში, სადაც მსახურება კათოლიკურ ეკლესიაში უკვე შესრულდა. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ეთერში ვნახოთ ნიკოლოზ გაბლიშვილის, ანა კოსტანაშვილის და ლევან ბეჟანიშვილის რეპორტაჟი გორის კათოლიკური ეკლესიიდან. რეპორტაჟის შემდეგ კი სტუმართან ერთად დავბრუნდებით. გორში მოქმედ კათოლიკურ ეკლესიაში ქრისტეს შობის დღესასწაულის აღნიშვნა ღამის 12 საათიდან დაიწყეს. მაცხოვრის დაბადების ნიშნად ტაძარში ყრმა იესოს ქანდაკება შემოაბრძანეს, რასაც მგალობელთა გუნდის მიერ შესრულებით სადღესასწაულო საგალობელი მოჰყვა. ყველა ქრისტიანისთვის განსაკუთრებული დღეა ქრისტეს შობა, ვინაიდან ქრისტე როგორც ნათელი შემოვიდა წყდიაში, გაგვინათა ჩვენ ყველა ცოდვილი. საშობაო მესა გორის კათოლიკური ეკლესიის წინამძღვარმა მამა მერაბმა აღავლინა. 2 საათის განმავლობაში ტაძარში შეკრებილი მრევლი ლოცულობდა და მგალობელთა გუნდთან ერთად ცნობილ საშობაო სიმღერებს მღეროდა. $25 დეკემბერს შობის დღესასწაულს კათოლიკეებთან ერთად მართლმადიდებელი ქრისტიანების ნაწილიც აღნიშნავს. ისინი დღესასწაულს ტაძრებში ხვდებიან და შობას ზეიმობენ. მათთვის დღევანდელი დღე, როგორც თავად ამბობენ, ყველაზე მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის აღნიშნავთ იესო ქრისტეს დაბადებით. წინსვლა გამარჯვება მოგცეს ცხოვრებაში. ეს არიან ძალიან დიდი დღესასწაული და გილოსat შობას. ამჟამად საქართველოში 16 მოქმედი კათოლიკური ეკლესია და 50,000-მდე კათოლიკე ცხოვრობს. მაცხოვრის შობის დღესასწაულს დღეს ბაპტისტურ ევანგელისტური ეკლესია და ეგრეთ წოდებული 50,000-იანელებიც აღნიშნავენ. დაბრუნდით ეთერში და ვნახეთ საკმაოდ საინტერესო რეპორტაჟი თუ როგორ ზეიმობენ გორში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კათოლიკურ დღესასწაულს. დღეს კი ჩვენს გადაცემაში სტუმრად მოვიდა კათოლიკური ეკლესიის გორისა და ბეთლემის ადმინისტრატორი მამა მერაბი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე. მოგესალმებით მამაო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი და პირველ რიგში მინდა თქვენ და კათოლიკურ სამყაროს მინდა მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული. მოგესალმებით თქვენ სრულიად საქართველოს. მადლობელი ვარ მოწვევისათვის, რომ დაფასებისათვის. მამა, მე მინდა პირველ რიგში გთხოვოთ ვისაუბროთ კათოლიკური ეკლესიის ისტორიაზე საქართველოში ვცლად. კათოლიკური ეკლესიის ისტორიაზე საქართველოში, მოდი დავიწყოთ, რომ საერთოდ რომის საქართველოს ურთიერთობები რომ ავიღოთ, ხო პირველივე საუკუნიდან აქვს ურთიერთობა სხვადასხვა სფეროში და როდესაც უკვე შემოვიდა ქრისტიანობა, საქართველოს საერთოდ გაიყო კათოლიკური და ასე ვთქვათ, აღმოსავლური და დასავლური მხარე ხო 1054 წელს. იქამდეც ყოველთვის ჰქონდა რომს საქართველოსთან ურთიერთობები და დღემდე აქვს. იმის შემდეგ რაც იყვნენ აქ სხვადასხვა პატრიარქები, თვითონ პატრიარქებს აქვს მოწერა ისტორიულად და ეს დოკუმენტიზაცია არის. რომის პაპსთან ძალიან ახლო და თბილი ურთიერთობები ჰქონდათ. ასევე წერდნენ, რომ აქ ორი პატრიარქები, რომ აი მაგალითად არიან თქვენი მრევლი საქართველოში კათოლიკეები და გთხოვთ გამოუშვათ მღვდლები, რომ იყვნენ და მიხედონ თავის სამრევლოს. იყვნენ სხვადასხვა წლებში და სხვადასხვა საუკუნეებში, რა თქმა უნდა, ახლა კონკრეტულად არ დაკონკრეტდები, მაგრამ იყვნენ მისიონერები დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში
ასევე ყოველთვის იყო ურთიერთობა ძალიან ჭიდროდ. რა თქმა უნდა, კომუნისტურ დროს თითქმის 99% იყო დახურული, ანუ ყველა ეკლესია გარდა მარჯანიშვილზე, წმინდა პეტრე პავლეს ეკლესიის გარდა. ფუნქციონირებდა ამ დროს და იმ დროს რაშვილი და მამა იანი რამოდენიმე მღვდელი, რომელიც მოქმედებდა ეს ეკლესია და ფუნქციონირებდა ეს წირვა ლოცვა და ასევე სხვადასხვა საიდუმლოებები. სხვა შეიძლება საქართველოში ამ ძალიან მიხარია რომ მე ვარ ქართული კათოლიკე მოძღვარი წარმოშობით ვარ ადიგენის რაიონის სოფელი არილიდან და მთელი ჩემი ბავშვობა, მთელი ჩემი ახალგაზრდობა ეკლესიაში ვარ და აქაც როდესაც მოვედი როგორც მღვდლად სადღაც დაახლოებით წელიწად ნახევარია, კაი ურთიერთობაში ვარ მრევლთან, საერთოდ მოსახლეობასთან, მქონდა აქ გორის მეუფესთანაც შეხვედრა ძალიან თბილად და კარგად ვისაუბრეთ და ყოველთვის კათოლიკური ეკლესია გახსნილია ყველა ეკლესიებთან თუ კონფესიებთან გახსნილია ყოველთვის დიალოგი და ასე შემდეგ. საქართველოში ყოველთვის ხდებოდა, რა თქმა უნდა, წირვა ლოცვა არასდროს არ შეწყვეტილა, მიუხედავად იმისა, რომ იყო სხვადასხვა დევნა, სხვადასხვა პრობლემები, მაგრამ როგორც ისტორიულად ხომ კათოლიკური ეკლესია ყოველთვის ზრუნავდა არა მხოლოდ თავის მრევლზე, არამედ მთლიანად საქართველოზე. ასევე როდესაც იყო 2008 წლის დროს ომი და იყო დაზარებული ძალიან დიდი ზარალი მიიღო საქართველომ, ერთ-ერთი რომელიც პირველი დაეხმარა იყო ვატიკანი საკმაოდ სოლიდური თანხით და ყოველთვის აქვს თბილი ურთიერთობები. იყო 1999 წელს, როდესაც ივანე პავლე მეორე უკვე წმინდანია ჩამოვიდა საქართველოში, შეხვდა მაშინდელ პრეზიდენტი შევარდნაძეს საქართველოს პატრიარქს ძალიან თბილი ურთიერთობები იყო. შემდეგ 2016 წელს ჩამოვიდა პაპი ფრანცისკე, ძალიან ყველა ჩვენ დროის ყოველთვის თბილად იხსენიებს დღეს და ასევე ამბობს რომ პატრიარქს ეთქვა რომ ეს არის როგორც ღვთისკაცი. დიდი ხანია ჩვენს ქალაქში აღევლინება კათოლიკური ღვთისმსახურება. დიახ, საკმაოდ დიდი ხანია ეკლესიის დაარსებიდანვე აღევლინება და იქამდეც არ მახსოვს, მაგრამ ძალიან საკმაოდ დიდი ხანია, ვიცით რომ ეს გქონდა ტაძარი ჩვენ ის რომელსაც უწოდებენ რატომღაც ფრანგების ეკლესიას, ნუ კათოლიკეებს დღესდღეობით საქართველოს კათოლიკეებს ფრანგებად მოიხსენიებენ ხოლმე, მაგრამ ანუ ეს იყო ისტორიულად კათოლიკური აშენებული და დღესდღეობით სხვადასხვა მიზეზების, გარკვეული მიზეზების გამო არ ხდება მან წირვა-ლოცვის აღსრულება, მაგრამ მიუხედავად ამისა, გორში არის ასეთი ნინოშვილის 99-ში კათოლიკური სამლოცველო, სადაც არის სამლოცველო, არიან მონაზვნები და რომლებიც ასევე საქველმოქმედებას აკეთებენ და ვინც არიან სოციალურად დაუცველი თუ არ აქვს მნიშვნელობა ყველა ღარიბთან მიდიან ადგილზე, ხდება ადგილზევე დახმარება სამედიცინო მხრივ თუ ფიზიკურად თუ ნებისმიერ სხვადასხვა და ჩვენ ყოველ დღე მანდ ვატარებთ წირვა-ლოცვას. გუშინაც ძალიან ხიარულად აღვასრულეთ საშობაო წირვა, წმინდა წირვა ქრისტეს შობა და
არის ძალიან საკმაოდ კაი განწყობა ქონდა როგორც ხალხს ასევე ყველას ჩვენთაგანს. მამაო, ქრისტიანული სამყაროს ნაწილი 25 დეკემბერს შობის დღესასწაულზე იმობს. ამ დღის მნიშვნელობის შესახებ რომ მოგვიყვეთ, ვისაუბროთ. შობა არის განსაკუთრებული მოვლენა, როგორც განსაკუთრებული არსი, თლიანად არა მხოლოდ ქრისტიანთა ქრისტიანთათვის, არამედ მთელი სამყაროსათვის. ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ როდესაც პირველმა ადამიანებმა ხო ადამი და ევაში თელმა კაცობრიობამ შევწოდეთ და ამით როგორც დავისაჯეთ რომ გამოვედით სამოთხიდან იმ წუთასვე ღმერთმა ასე ვთქვათ ჩაიფიქრა ჩვენი გამოსყიდვა და მთელი ძველი აღთქმა ამბობს რომ მოვაფა ცხოვარი რომელიც იხსნის მთლიანად კაცობრიობას ესაა წინასწარმეტყველის წიგნი მაგალითად ყოველთვის ამას ამბობს მოლოდინზე და მოვიდა როგორც წერია წმინდა წერილში დროის სისრულე რომელშიც მოავლინა ღმერთმა თავისი ძე იესო ქრისტე რომელიც გაანკაცდა ქალწული მარიამისაგან იშვა და მოევლინა სამყაროს ეს არის თლიანად როგორც სამყაროს მეორედ დაბადება ვინაიდან ღმერთმა შექმნა ყველაფერი ცა მიწა ადამიანები და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენივე ბრალის გამო დავკარგეთ ეს მადლი და ღმერთი როდესაც განკაცდა ანუ გახდა კაცთა მსგავსი ყველაფრით კაცთა ემსგავსა გარდა ცოდვისა მოვიდა რათა ვეხსენით ანუ ეს არის ღვთის განსაკუთრებული სიყვარული ყველა ჩვენთაგანის მიმართ და განსაკუთრებულად ქრისტიანული სამყარო აღნიშნავს ძალიან დიდი სიყვარულით და მოწიწებით ვინაიდან ჩვენ გვესმის რომ ეს არის ჩვენი ხსნა და წერია რომ წმინდა წერილში რომ სიბნელეში მსხდომს ნათელი გამოუბრწყინდათ ანუ ქრისტეს შემოსვლა ჩვენ სამყაროში არის სიმტკიცის იმედი სიყვარულის გააკვირვება ადამიანი რომელიც წვდიათში ზის და არაფრის უკვე იმედი არ აქვს და საკმარისია როდესაც შემოვიდა ქრისტე ნათელი ყველაფრის აზრი მიეცა მსოფლიოს დედამიწას ხო ვინაიდან ღმერთი არ მოვიდა მარტო კონკრეტული ადამიანისთვის არამედ მოვიდა მთელი სოფლიოსთვის სურს რომ მთელი სოფლიო იხსნას მაგრამ სამწუხაროდ ბევრ ადამიანს ხო ზოგიერთ ადამიანს ასე ვთქვათ არ სურს ამ ხსნის მიღება ქრისტე როდესაც მოვიდა როდესაც განკაცდა როდესაც შემდეგ იტანჯა მოკვდა და აღსდგა ამით მოგვიტანა მთლიანად კაცობრიობას ხსნა ეს შობა არის ჩვენი ხსნის კაცობრიობის ხსნის დასაწყისი იმ სიტყვებით რომ მარიამმა რომ მიიღო ანგელოზის ხარება და თქვა აჰა მხევალი ვარ უფლისა და მეყვა მე სიტყვისამე შენისა აქედან დაიწყო უკვე განკაცება ვინაიდან ღმერთი ყოველთვის მოდის ჩვენთან და გვიხსნის მაგრამ არ გვიხსნის ჩვენს გარეშე ღმერთი ძალით არავის არ იხსნის თუ შენ არ გინდა ამიტომ ქრისტე შემოვიდა როგორც ბავშვი როგორც ყრმა როგორც დაუცველი და უნდა დაგვანახა რომ ნუ გეშინიათ მე თქვენთან ვარ ღმერთი მოვიდა ჩვენთან არა ანგელოზის სახით არამედ ადამიანის სახით რომ დაგვანახოს რომ ვინ ვართ მისთვის დაგვანახოს რომ როგორც ადამიანი როგორ უნდა შევძლოთ ღმერთთან მისვლა იმავე ადამიანური ყველაფრით როგორც ვართ რა რიტუალები სრულდება ხოლმე შობის დღესასწაული შობის დღესასწაული ანუ შობა თვითონ იწყება დაახლოებით უფრო ადრე ვიდრე 4 კვირით ადრე განსაკუთრებით ამას ჩვენ ვეძახით ჩვენ კათოლიკურ სამყაროში ადვენტს ეს არის მოლოდინის ჟამი ანუ მოლოდინი ჰქვია რომელშიც მთელი ასე ვთქვათ ჩვენ ხო კათოლიკური სამყარო ველოდებით სიხარულით ეს არის სიხარულის ჟამი რა თქმა უნდა ამ პერიოდში არის მარხვა
არა ისეთი როგორც დიდ მარხვი და მძიმე მარხვა, მაგრამ არის ასევე მარხვა ეს არის, როდესაც ადამიანი ელოდება განსაკუთრებულ მოვლენას, ქრისტეს შობას, ან სიხარულით მარხულობ, ანუ სიხარულით რომ ხარ, ხო, არ გინდა ამის თუ იმის გაკეთება, მხოლოდ მარხვაში, სიჩუმეში და მოლოდინში ხარ. ამ მარხვის პერიოდში, ამ ადვენტის პერიოდში, ასე ვთქვათ, გვაქვს რაღაც პატარა ნიშანი. ვაკეთებთ ნაძვის პატარა მრგვალს, როგორც მრგვალ სარტყელს, ხო, ასე ვთქვათ, და დებთ 4 სანთელს. და ყოველ კვირა დღეს ინთება თითო სანთელი. ეს ნიშნავს, რომ მივდივართ უკვე ნენელა შობისკენ მივიწევთ. პირველ კვირას ინთება პირველი სანთელი, მეორე კვირას მესამე კვირას მესამე და მეოთხე კვირას მეოთხე და ეს არის ტრადიცია და ხალხისთვისაც ნიშანი, რომ რამდენი სანთელიც ინთება, უფრო უახლოვდებით ღმერთს და 4-ვე სანთელი უკვე დგება ის მომენტი ქრისტეს შობა. დიდი მადლობა მომო, ნამდვილად საინტერესო თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი მადლობას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მამა მერაბი, რომელთან ერთადაც საუბრობდით შობის დღესასწაულთან დაკავშირებით. მადლობა რომ გვიყურეთ. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 8-ის ნახევარზე. ნახვამდის.